ძალიან მნიშვნელოვანი არის ახლა. ყველანი გავიდეთ არჩევნებზე 2 ოქტომბერს. ეცეთ რა არის? აუ ხო ტონს რატომ აუწია? სკაბრეზული სიტყვა რატომ გამოიყენა, როდესაც ბოროტმოქმედი დამნაშავე ადამიანი დაინახა და მეორე სხვა თუ არის ეს ადამიანი, ვინც ამას ამბობს და ამოვედროს აღიარებს, რომ რეჟიმი ყავს და რეჟიმს უნდა ებრძოლოთ, ბოლომდე თეთრი ხელთათვანებით, არ შემიძლია მე ჩემი სათქმელი ადამიანს დამნაშავეს უთხრა, როდესაც ამის შესაძლებლობა მომეცემა, დებატებში ეს ადამიანი არ დადის. გადაცემებში, საერთო გადაცემებში მონაწილეობას ესენი არ იღებენ. და წააწყები დღეს ძისით ადამიანს ხუჩაში და მოსთხოვ პასუხს, რატომ აქვს უტიფრობას ადგილი ამ ხარისხის დამასშტაბის, როდესაც სასიკვდილოდ დაჭრილ ადამიანებს აბრალებს თითქოს მათ, ანუ ჩვენ მოვაწყეთ ეს პროვოკაცია. რაღაცას ხო აქვს საზღვარი, ხო? მაგრამ არ მიკვირს, მე თუ რამის მიკვირს, არის ადამიანი, ვინც გამოდის და ამბობს, რომ ეცეთ რა, ბიძინა ივანიშვილის რეჟიმია, ძიმე, ვერაგი, სასტიკი. მაგრამ ამ რეჟიმის არქიტექტორები, როდესაც დღის სინათლეზე გამოდიან, იცით რა, ტაში უნდა დავუკრა? ვაპატიე თეთრზუთით, ტაში უნდა დავუკრა, არაფერი განსხვავება არ არის. ბევრი თვალსაზრისით 90-იანი წლებიდან უკვე ამ ქვეყანაში. ყოველი მეორე არ ვიცი, მაგრამ ვისაც არ ეზარება, სწორედ ვიცი ამ ქალაქში დადის შეიარაღებული გეუბნებით. მე თუ კი რამე მაშინებს, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს, მაშინებს ჩემი შვილის უსაფრთხოება უკვე. ანუ ჯერ 6 წელს არის და იმდენად დაარღვილო. ვისაც არ ეზარება შეიარაღებული დადის ყველა უბანში. კი ბატონო. იმიტომ რომ ეგზალტირებული ყავთ, წახალისებული ყავთ, დაორგანიზებული ყავთ. თქვათ 2 ოქტომბერს მოვიდა არჩევნებზე ადამიანები, ყველა ადამიანი მოვა და არჩევნებზე არჩევნებზე და შემაჯამებით ვიცავთ. საკუთარი სიცოცხლის ფასადაც გეუბნებით რა. ვიცავთ, შეუძლებელია. ჩვენი ამოცანაა რომ შვიდობიანად მაქსიმალურად უმტკივნეულოდ დავამარცხოთ რეჟიმი. და დამარცხებულან რეჟიმები და საქართველოს აი ეს მანკიერება მოვლენის სახით, რომელიც უკავს, ხო, ქართული ოცნების სახელით, ვერ იქნება გამონაკლისი. კარგით. აქტიურობა არის დიდი საჭირო, აქტიურობა დიდი საჭირო. ეს ხომ არის ციტკითვაზე მასო. შეიძლება აქტიურობა დიდი საჭირო. და ასეც იქნება განსაკუთრებით დევანდეტის შემდეგ გამოშეჭრა მეპარება, რომ მაქსიმალურად უმტკივნეულოდ დამოწყეს ქართული ოცნება. კი ბატონო. აქიქნება თუ არა მიხეილ სააკაშვილი ამ დროს 2 ოქტომბრის არჩევნებამდე. ეს არის კითხვა, რომელიც ამ დრომდე პასუხი გაუწევია, ხომ არ მიგიღიათ პასუხი? არა, არა, არა. ბევრჯერ გამიცია მე პასუხი თქვენს ეთერებშიც. დავალოდოთ მოვლენებს. ეს საკითხი მისი პერსონალური გადასაწყვეტი არის. ამიტომ მე ვფიქრობ, ან თქვენს გავთხოვნე შესაძლებობა მასთან ჩართვები განახორციელოთ და დარწმუნებული ვარ ის კეთყვით მისი გეგმის შესახებ პირადად.